და როგორც ჩვენ უკვე წინა გამოშვებებში აღვნიშნეთ, არის საკმაოდ სახიფათო მდგომარეობა, ჯერჯერობით საფრთხე არ მოხსნილა იქიდან გამომდინარე, რომ დინარე ვერა ისევ ადიდებულია და კალაპოტი სულ უფრო და უფრო იზრდება. დღეს ამ ტერიტორიის სანახავად გარემოს დაცვის მინისტრიც იყო მისული. მისი განცხადებით გეოლოგებმა უკვე დაიწყეს მიწის ქანების შესწავლა, თუმცა როდის იქნება ჯერჯერობით მათი საბოლოო დასკვნა არ არის ცნობილი და სწორედ ამ დასკვნაზე იქნება დამოკიდებული მოსახლეობა ამ ტერიტორიიდან გაიყვანენ თუ არა. ჩვენი გეოლოგები მუშაობენ აქ, შეისწავლიან რამდენად გრადიანია დაგი და მოგცემენ შესაბამის რეკომენდაციებს, რომ არა მარტო ეხლანდელი არსებული ვითარებით, არამედ ნალექის კიდევ მოსვლის შემთხვევაში რა საპროგნოზო ვითარება გვაქვს. შესაბამისად ჩვენ თუ გეოლოგები მოგცემენ შესაბამის რეკომენდაციებს, მოსახლეობას რა თქმა უნდა გავავრცელებთ ქალაქის ხელისუფლებასთან ერთად. პარალელურად ჩვენი მეტეოროლოგები მუშაობენ ჩვენი გეოლოგები. რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, სპეციალური კომისია მუშაობს იმისათვის, რომ დაითვალოს გუშინდელმა სტიქიამ რა ზარალი მიაყენა დედაქალაქს, თუმცა ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით საბოლოო პასუხი უცნობია, იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ ახლა მიმდინარეობს აღდგენითი და გაწმენდითი სამუშაოები, თუმცა უნდა ვივარაუდოთ, რომ ზარალი საკმაოდ დიდი.